თუ თქვენ გაინტერესებთ ფსიქოლოგია და გნებავთ საკუთარი თავის შეცნობა, ის ინფორმაცია, რასაც ახლა მოგაწოდებთ, სწორად თქვენთვის არის. მინდა სიამოვნებით შეგატყობინოთ, რომ სულ მალე იწყება სასწავლო კურსი მეტაფორულ ასოციაციური ბარათებით კონსულტირება, MAP კონსულტანტის კურსი. რა არის მეტაფორული ბარათები? მეტაფორული ბარათები ეს არის პროფესიული ფსიქოლოგიური ინსტრუმენტი. რეალურად ეს არის ბარათები სხვადასხვა გამოსახულებით, არანაირი კავშირი არ აქვს ამ ბარათებს ან მკითხაობასთან, ან სათამაშო ბარათებთან, ან რაიმე მსგავსი. არა, ეს არის ოფიციალურად მეცნიერული ინსტრუმენტი ქვეცნობიერთან სამუშაოდ და თქვენ იცით, რომ ფსიქოლოგები ქვეცნობიერთან მუშაობთ სწორედ იმისათვის, რომ რაღაცა შინაგანი წინააღმდეგობები, კონფლიქტები, ნევროტიზაციისა და დეპრესიის მიზეზები გამოვავლინოთ, წარუმატებლობის მიზეზები გამოვავლინოთ, მოვაშოროთ ადამიანს იმისათვის, რომ მან სასურველს იოლად და თავისუფლად მიაღწიოს. და ერთ-ერთი სხვადასხვა ინსტრუმენტი არსებობს, რა თქმა უნდა, ხა ფსიქოლოგიაში უამრავი მიმართულება და ვერ ვიტყვი რომ რომელიმე კარგია ან ცუდია, სხვადასხვა ინსტრუმენტებია, სხვადასხვა დანიშნულების მატარებელი და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი უძლიერესი და ამავ დროს ეს არის ემოციების დასთა. ერთ-ერთი უძლიერესი და ამავ დროს ღრმა და ერთდროულად ფაქიზი ინსტრუმენტი ადამიანისათვის მისი შინაგანი პრობლემები რომ გამოავლინოს და მოაგვაროს. აი ფაქტობრივად რაღაცა ის საოცარი ძალიან მიყვარს ემოციური ბარათები. ეს მეტაფორული ბარათები, ემოციები მიკავია და ემოციური. ემოციის ბარათები ძალიან მიყვარს და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ეს არის ბარათები, ეს არის ჩვენი ჩემი საავტორო, ჩემს მიერ შექმნილი ბარათები, რომელიც რამდენიმე წლის უკან ჩემს გამომწერებს, სტუდენტებს, კლიენტებს ვთხოვე, რომ ჩემი დაბადების დღე მოდის და თუ გინდათ რომ მასიამოვნოთ და საჩუქარი გამიკეთოთ, თქო, სხვადასხვა ემოციის ამსახველი თქვენი სურათები გამომიგზავნეთ, თქო, და აი ასეთნაირად შეიქმნა ეს საოცარი ბარათები და დიახ, ემოციის ბარათები ძალიან მიყვარს. ამის გარდა აქ ორი დასტა არის გაერთიანებული, პირველი დასტა და მეორე დასტა ემოციებთან დაკავშირებული. ამის გარდა, ამ ორი დასტის გარდა გვაქვს კიდევ მინიშნებანი. არის კიდევ აგერ აქ ხელთ რაც მაქვს ამ წუთას. ეს არის აბსტრაქციები, სადაც აბსტრაქტული გამოსახულებებია და თუ კი, ნუ აი აქ ხო, რაღაცას კონკრეტულს ხედავ და ამას უკავშირებ შენ სიტუაციას. აქ ფაქტობრივად არაფერი კონკრეტული არ არის. და ჩვენი ქვეცნობიერი აი ამ როგორ თქვა, მოიცადეთ კარგად დავალაგო, ამ გამოსახულებებში, რაღაც აბსტრაქტულ გამოსახულებაში ხედავს თავისი საკითხის ასახვას და გამოსწორებისა და მოგვარების გზებს. ამ 4 დასტის გარდა არის კიდევ 4 დასტა, რომელიც ასევე ჩემი საავტორო დასტებია. ახლა უბრალოდ ხელთ არ მაქვს და ვერ გაჩვენებთ. ერთი სიტყვით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინსტრუმენტია და ეფექტური. და ვისაც გაინტერესებთ ფსიქოლოგია, არ შეისწავლეთ თავის დროზე, გულისხმობ, ანუ უნივერსიტეტში არ წახვედით, როდესაც პროფესიას ირჩევდით ფსიქოლოგიის შესასწავლად და ეხლა ფიქრობთ, რომ გვიანია, იცოდეთ, რომ გვიანი არაფერი არ არის. თქვენ შეგიძლიათ სულ რაღაც სამ თვეში აითვისოთ ეს ინსტრუმენტი, ისწავლოთ როგორ გამოიყენოთ, გახდეთ MAP კონსულტანტი, სერტიფიცირებული, სხვათა შორის საერთაშორისო აკრედიტაცია აქვს აკადემიას, ჩემს აკადემიას ამ კურსთან მიმართებაში და ნებისმიერ ევროპის ქვეყანაში, 54 ქვეყანაში არის ძალაში, ამერიკა, ევროპა და ნუ კიდევ ბევრი ქვეყანა, ხო? ეს სერტიფიკატი რომ დაამთავრებთ, გაიცემა ინგლისურ და ქართულ ენაზე და გამოგადგებათ სხვა ქვეყნებში სამუშაოდ და რატომ ბარათები ხომ აი მინდა რომ აგიხსნათ. უყურეთ, ქვეცნობიერი ჩვენი არის ცნობიერზე გაცილებით უფრო ძლიერი და ფაქტობრივად ის გვმართავს ჩვენ. ეს ერთი. მეორე, ქვეცნობიერი ვერ აღიქვამს სიტყვებს წინადადებებს. არამედ ქვეცნობიერი აპელირებს სიმბოლოებითა და გამოსახულებებით. და რა თქმა უნდა, სწორადაც რომ სიმბოლოები და გამოსახულებები არის
აი ამ ჩვენს ბარათებზე და ამ ხრივ ძალიან ნაყოფიერი მუშაობა მიმდინარეობს. აქვე მინდა გითხრათ, რომ ერთია პროფესიისათვისება და ფსიქოლოგიისადმი ინტერესი, მეორეა საკუთარ თავზე მუშაობა. ჩვენს აკადემიაში ზოგადად პრაქტიკულად ყველა კურსი, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი საავტორო კურსები რაც არის, ისეთნაირად გვაქვს მოწყობილი სასწავლო პროფესიის შესაძენ კურსზე ვსაუბრობ, რომ სტუდენტებს უწევთ, აუცილებელი მოთხოვნაა ეს, ერთი მეორესთან მუშაობა. კონსულტანტის როლში, კლიენტის როლში, კლიენტის შემდეგ იცვლებიან კონსულტანტის როლში, კლიენტის როლში და ყოველთვის მუშაობენ თავის რეალურ საკითხებზე. Ну, равин нитყვის, რომ მე არც ერთი საკითხი არ მაქვს დასამუშავებელი და რაში მჭირდება ახლა ფსიქოლოგის თუ მაპ კონსულტანტის დახმარება. Ну, მოიტყვებთ თავს. თუკი თქვენ არც ერთი საკითხი არ გაქვთ დასამუშავებელი, მაშინ უნდა იყოთ აბსოლუტურად ბედნიერი, ჯამრთელი, მილიარდელი და ну, ილონ მასკი თქვენთან შედარებით ჩუმად უნდა იჯდეს კუთხეში, ხო? თუკი ასეთი მოცემულობა არ გაქვს, მაშინ ეს იგი დასამუშავებელი გაქვს რაღაც რაღაცეები იმისათვის, რომ ცხოვრების ამა თუ იმ სფეროში მოიშორო დაბრკოლებები და წინ წაიწიო. და ეს მუშაობაც ხდება. ესე იგი 21 ლექცია არის და ფაქტობრივად 21 დავალება, ერთი მეორესთან ჩასაწერი, უყურეთ ტექნიკას მე გიხსნით, მე ოკეი, გაიგე, დაიმახსოვრე, ისწავლე. ახლა რა ზრია ქცოდნას თუ ეს არ განახორციელე, ხომ? თუ არ გამოიყენე საქმეში, ხომ? ახლა ესე იგი, გექნებათ დავალება, რომ ჩაიწეროთ სესია, სესიას უტარებთ ერთი მეორეს, ხო? როგორც თქვი, ჯერ კლიენტის როლში ხარ, მე ოპერატორის, ანუ კონსულტანტის როლში და იმასაც სწავლობ თუ როგორი მუშაო ადამიანთან რეალურად და არა მხოლოდ თეორიულად. და плюс, იცი კლიენტის როლში როგორია ყოფნა, რას იღებს, რა საოცარ შედეგებს იღებს კლიენტი და კიდევ უფრო მეტი, შენ საკუთარ საკითხებს ამუშავებ, შენ შეზღუდვებს ამუშავებ, შენს დაბრკოლებებს იშორებ და მიდიხარ წინ. ერთ-ერთი საყვარელი კურსია, ძალიან ისეთი ლოიალური ხელმისაწვდომი ფასი ღირს ეს კურსი ჩემო ძირფასებო, სულ მალე იწყება, ასე რომ თუ დაინტერესდით, მოგწერეთ მესენჯერში, მინდა MAP კონსულტანტის სასწავლო კურსი, დეტალურ ინფორმაციას მოგაწოდებთ და შემოგვიერთდებით. უფრო მეტიც ფასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ახლა უკვე ჩვენს აკადემიაში მოქმედებს უპროცენტო განვადება, ანუ თქვენ შეგიძლიათ აიღოთ უპროცენტო კრედიტი ბანკში და შესაბამისად ძალიან ნიოლად მიიღოთ აი ეს ჩვენი სასწავლო კურსი, მიიღოთ მონაწილეობა, ანუ ისწავლოთ და მიიღოთ საერთაშორისო სერტიფიკატი და სრულიად ახალი, ძალიან საინტერესო პროფესია, რომლის მეშვეობითაც დაეხმარებით ადამიანებს. გელით MAP კონსულტანტის კურსზე.